მთელი აზრი, მოქცევა ის არის, რომ ქართველმა ერმა ჭეშმარიტება აირჩია, ხო? მამაპაპის ანუ მთელი ეს ნარატივი, ანუ მთელი თხრობა უმთავრესი რა არის? ხა ჩვენ ხშირად გვეუბნებიან, რომ აი უნდა გავხდეთ ისევ ქრისტიანები, ეს არის ჩვენი მამაპაპის სარწმუნოება, მამაპაპის, მაგრამ არ შეიძლება ამისი ძალიან ღრმად და ძალიან ისე ხაზგასმა. იმიტომ რომ მთავარი არ არის მამაპაპის სარწმუნოება. სწორედ საქართველოს აზრი ის არის, რომ მამაპაპის სარწმუნოებაზეც კი უარი თქვეს ჩვენმა წინაპრებმა, იმიტომ რომ დაინახეს ჭეშმარიტება და ჭეშმარიტი ნათელი, ხო? ანუ ასე ვთქვათ, არ უნდა გადავიდეთ ძალიან არც ზედმეტ პოლიტიკაში, არც იმაში, არსებობს თავისუფალი ნება, არსებობს ასევე ვთქვათ არჩევანი და ჩვენ ეს სწორედ უნდა დავაფასოთ, რომ იქნებოდა ეს მირიანი თუ სხვები, რომ დიახაც რომ მიიღეს ეს სარწმუნოება, როგორც, იმიტომ რომ ის ჭეშმარიტია.